გენდერის მედია ცენტრში ფონდი სოხუმის პროექტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოების ფარგლებში ჟურნალისტებთან შეხვედრა გაიმართა. ფონდის სოხუმის წარმომადგენელმა ჟურნალისტებთან მორიგი შეხვედრა გამართა და ფონდის მიერ განხორციელებულ პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. შეხვედრაზე ხაზი გაესვა გენდერის მედია ცენტრების და ზოგადად ჟურნალისტების მუშაობას გენდერული პრობლემების აღმოჩენასა და გაშუქებაზე. ითქვა ისიც, რომ მედია ერთგვარი შუამავალი რგოლია სახელმწიფოსა და საზოგადოებას შორის და გენდერული საკონსულტაციო საბჭოს თანამშრომლობა მედიასთან ეფექტური გზაა გენდერული თანასწორობის მისაღწევად. ოზურგეთის გენდერული საკონსულტაციო საბჭო 2013 წლიდან მუშაობს და რამდენიმე პროექტი აქვს განხორციელებული, მათ შორის ახალგაზრდები გენდერული პოლიტიკის ხელშეწყობისთვის. აქტიურად თანამშრომლობთ გენდერულ საკონსულტაციო საბჭოსთან, რომელიც ოზურგეთში შეიქმნა და ამ შეხვედრებზე ასევე ერთგვარ სამომავლო გეგმებზეც ფიქრობთ. ანუ როგორ შეიძლება გაშუქდეს კიდევ უფრო კარგად ის პრობლემები, რაც არსებობს თქვათ რეგიონში, როგორ შეიძლება გავაშუქოთ და ვწეროთ ან სატელევიზიო სიუჟეტები გავაკეთოთ იმ ქალბატონებზე, რომლებიც წარმატებას აღწევენ სხვადასხვა სფეროში. იმიტომ რომ ასეა თუ ისე მაინც ქალთა როლი ცოტა არ არის სათანადოდ წარმოჩენილი და ჩვენი ძალიან დიდი სურვილია და ერთგვარი ბიზანიც, რომ უფრო კარგად ჩანდეს, უფრო კარგად იცოდეს საზოგადოებამ, რომ ქალებს ძალიან ბევრი პრობლემა აქვს და აგრეთვე აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ ეს პრობლემებიც მოაგვარონ და საქვეყნო საქმეშიც თავიანთი ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანონ.